დისტანციური ზონდირების მეთოდების გამოყენება და ევროკავშირის გაერთიანებული კვლევითი ცენტრი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უკვე საუბარს განვაგრძობთ სტუმართან ერთად. გიორგი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გილოცავთ ახალი ლაბორატორიის გახსნას პირველ რიგში. რომ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის აღნიშნული ლაბორატორიის გახსნა და თავშივე აღნიშნოთ ეს იქნება თუ არა კომერციული დანიშნულების. აღნიშნული ლაბორატორია ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და მით უმეტეს ისეთ ქვეყნის როგორც საქართველოა აგრარული მიმართულების ქვეყნისთვის, ვინაიდან სოფლის მეურნეობა დგას პრაქტიკულად ნიადაგზე, ნიადაგი არის წარმოების ძირითადი საშუალება, შესაბამისად მისი სწორად მართვა არის სოფლის მეურნეობის განვითარების საფუძველი. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვაქვს მსგავსი დონის ლაბორატორია, რომელიც საშუალებას იძლევა, ჩვენ შევისწავლოთ სრულფასოვნად ნიადაგი და ვიცოდეთ, სად რა პრობლემებს ვაწყდებით ამა თუ რეგიონში და შესაბამისად დაიგეგმოს სწორად ესა თუ ის ღონისძიებები, რომელიც ხელშეუწყობს ნიადაგის ნაყოფიერების ამაღლებას, ან დეგრადაციის შემცირებას, ან სრულად აღმოფხვრას, სადაც ეს შესაძლებელია და სახელმწიფომ განსაზღვროს სწორად პოლიტიკა და მიმართოს რესურსები, შესაბამისად, სად არის საჭირო რა სახის ჩარევა, რომ ხელშეუწყოს სოფლის მეურნეობის განვითარებას ქვეყანაში. შეეხება იქნება თუ არა ეს კომერციული დანიშნულების, მაგალითად რიგით ფერმერს ექნება თუ არა საშუალება, რომ საკუთარი ფართობიდან აღებული ნიადაგი მოიდანოს, გადაიხადოს გარკვეული თანხა და ჩაუტაროთ მას ანალიზი. არა, სამწუხაროდ ამ მოსახურებას ჩვენ არ გავწევთ. შეიძლება ეს დადებითიც იყოს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მთლიანად ვართ კონცენტრირებული კვლევით საქმიანობაზე და ვახორციელებთ რა თქმა უნდა სახელმწიფო პროგრამებს, ასევე ჩვენ კვლევითი ცენტრის, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის მიერ ინიციირებულ სამეცნიერო-კვლევით პროექტებს, როგორც ჩვენ სასწრაფო სადემონსტრაციო ნაკვეთებზე, ისევე მიზნობრივი პროგრამების ფარგლებში, დეგრადირებული ფართობების კვლევის ფარგლებში მაგალითად. შესაბამისად, ჩვენი ფუნქცია შემოიფარგლება მხოლოდ კვლევით საქმიანობით და შესაბამისი რეკომენდაციების მომზადებით, როგორც ფერმერებისთვის, ისე გადაწყვეტილების მიღების პირებისთვის. გასაგებია, არსებობს კიდევ ერთი ლაბორატორია სოფელ ანასეულში, რით განსხვავდება ეს ლაბორატორია ახლად გახსნილი ლაბორატორიისგან? ანასეულში მდებარე ლაბორატორია არის კომერციული მიმართულების, ანუ ის გასწევს სწორედ მსგავს ტიპის მომსახურებას ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, როგორც ფერმერებისთვის, ისე სხვა ორგანიზაციებისთვის, არიან აგრარულ სექტორში მოღვაწე. შესაბამისად, მსგავსი სურვილის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ფერმერებს შეუძლიათ, თუ კი ტერიტორიულად მათთვის უფრო მოსახერხებელია, მიმართონ ანასეულის ლაბორატორიას. გამოდის, რომ ახლად გახსნილი ლაბორატორია სრულიად სხვა მიმართულებით არის პირველი. დიახ. ჩვენს ქვეყანაში. ამ მიმართულებით მსგავსი ლაბორატორია მხოლოდ ერთადერთია, რომელიც ემსახურება მხოლოდ ნიადაგის კვლევას. კარგი. რა სახის სამეცნიერო კვლევები ჩატარდება აღნიშნულ ლაბორატორიაში და რამდენად იქნება ეს ხელმისაწვდომი შემდგომ უკვე ფერმერებისთვის? თქვენ ახსენეთ, რომ იქნება ხელმისაწვდომი, მაგრამ რა ფორმით? ჩვენ გვაქვს როგორც აღნიშნე მიზნობრივი პროგრამები, რომელსაც ახორციელებს ან სამინისტრო, ან შეიძლება კვლევითი ცენტრის უშუალო ჩართულობით იყოს განხორციელებული. შესაბამისად, მიღებული შედეგები ამ პროექტის ფარგლებში მიეწოდება ფერმერებს როგორც თქვათ რეკომენდაციების, ისე ბროშურების სახით, სადაც გაიწერება მიღებული შედეგების საფუძველზე რა სახის ღონისძიებები უნდა გაატაროს ფერმერმა, რა ტიპის გაუმჯობესებაა საჭირო და თქვათ რომელი ტიპის სასუქები უნდა იყოს ამა თუ იმ რეგიონში ან ამა თუ იმ კულტურის ქვეშ გამოყენებული, რა არის ძირითადი შემზღუდველი ფაქტორი თქვათ ამა თუ იმ კულტურის მოსავლიანობის შემცირების და ასე შემდეგ. ცნობილია, რომ არსებობს ნიადაგის როგორც ქიმიური, ასევე ფიზიკური კვლევა. აქ ამ ლაბორატორიაში ორივე სახის კვლევა იქნება, ხო, ალბათ განხორციელებული და რამდენად, თქვათ, ის ტექნიკა, რომელიც თქვენ გაქვთ, ნამდვილად არის უახლესი, რამდენად პასუხობს ამ გამოწვევებს, რომ ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილოთ, რაც დღეს არსებობს ქვეყანაში. საბედნიეროდ გვაქვს მაგის ფუფუნება დღეს, რომ ჩვენ გქონდეს ისეთი აღჭურვილობა, რომელიც დღეს აღიარებულია და საერთაშორისო სტანდარტებს სრულად პასუხობს და შეგვიძლია სრულფასოვნად შევისწავლოთ ნიადაგის როგორც ფიზიკური, ისე ქიმიური თვისებები, რომელიც ჩვენ მოგვცემს საშუალებას, რომ გამოვიტანოთ შესაბამისი დასკვნები და შევიმუშაოთ ის რეკომენდაციები, რომელიც საჭიროა კონკრეტული ნიადაგის სწორად მართვისთვის. 2015 წლიდან უკვე ფუნქციონირებს ეს ლაბორატორია, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ოფიციალურად გაიხსნა. ალბათ გაქვთ უკვე გარკვეული ტიპის შედეგები, ხომ? თქვენ საქართველოს ტერიტორიაზე, სხვადასხვა რეგიონში ჩადიხართ, სადაც იღებთ ნიმუშებს და შემდეგ იკვლევთ. ამ მიმართულებით რა პრობლემებია, თქვათ, სად არის პროგრესი, სად არის რეგრესი და როგორია დინამიკა?
დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფუნქციონირებთ, ანუ ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ლაბორატორია სწრაფად, ასე ვთქვათ, აშენებადი და მოწყობადი არ არის მოგეხსენებათ, შესაბამისად ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ საველე-კვლევითი სამუშაოები და ძალიან ბევრი კვლევა ჩავატარეთ როგორც აღმოსავლეთ ისე დასავლეთ საქართველოში. კონკრეტულად ქონდა დამლაშებულ ნიადაგებთან დაკავშირებით კვლევები სიღნაღის მუნიციპალიტეტში, ასევე ქონდა მჟავე ნიადაგებთან დაკავშირებით კვლევები ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. ეს შედარებით უფრო ფართო მასშტაბიანი, რომელიც მოიცავდა თქვათ 1000-ობით ჰექტარს. ამჟამად ვახორციელებთ უფრო ფართო მასშტაბიან კვლევას, რაც მოიცავს საქართველოს მთლიანი ფართობის ტერიტორიაზე ნიადაგების საერთო მდგომარეობის შესწავლას, რომელიც ხორციელდება ევროკავშირის და ფაოს რეკომენდაციების შესაბამისად, რაც მიმდინარე წელს მოიცავს 20,000 ჰექტარს. საკმაოდ დიდი ფართობია, რომ გითხრათ შედეგები როგორია ამ მიმართულებით. ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ხშირია გამოყენება სასოფლო-სამეურნეო მიწის სავარგულების, არ ხდება მისი გონივრულად გამოყენება, განმოყივრება შესაბამისად და ნიადაგი მიდის დეგრადაციისკენ. თქვენ რა დასკვნები გაქვთ? სამწუხაროდ გვაქვს, რა თქმა უნდა, ფართობები, სადაც მდგომარეობა არც თუ სახარბიელო გვაქვს აუცილებელია ჩარევა. პირველ რიგში ძალიან ბევრია დამოკიდებული, რა თქმა უნდა, იმ ფერმერებზე, ვინც სარგებლობს უშუალოდ ამ ფართობებით, ვინაიდან ისინი არიან უშუალოდ ჩართული იმ ნიადაგის, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ მოვლაპატრონობაში, შესაბამისად, მათზე ძალიან ბევრია დამოკიდებული, თუ როგორ იქნება ამ ნიადაგების ბედი სამმოვლოდ. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდან არის გარკვეული კონტროლის მექანიზმებიც და ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი ვალდებული ვართ და გავცემთ შესაბამის რეკომენდაციას, როდესაც არის ამის აუცილებლობა საჭირო, თუმცა ზოგადად ტენდენცია არის პოზიტივისკენ, უმჯობესდება, ასე ვთქვათ, ფერმერების ცნობიერება ნიადაგის მართვასთან დაკავშირებით, ამაში გარკვეული წვლილი როგორც სამინისტროს, ისე იმის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, რომელიც მუნიციპალიტეტებში მუდმივად საქმიანობენ, ასევე ჩვენი სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის მიერ ჩატარებული ტრეინინგები, ჩვენ ხშირად გვასრულებთ ტრეინინგები მუნიციპალიტეტებში, თითოეულ სოფელში, რა თქმა უნდა, ვერა, მაგრამ აი ძალიან ბევრ სოფელში ჩვენი თანამშრომლები მეც პირადად მიწევს ხოლმე ჩავდივართ, ვატარებთ ტრეინინგებს, თემატურ ტრეინინგებს, რომელიც უშუალოდ მიმართულია ადგილზე არსებული პრობლემების გადაჭრისკენ. გასაგებია, თქვენ ტრენინგები ახსენეთ და საინტერესოა, ვიდრე თქვენ გაიხსნებოდით, თქვენი ლაბორატორია გაიხსნებოდა, მანამდე თუ გადამზადდნენ ის თანამშრომლები, რომლებიც ახლა არიან ლაბორატორიაში დასაქმებული, იმიტომ რომ საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეს ემსახურებიან და თანაც მაღალ დონეზე და ალბათ სჭირდებოდათ მათაც გადამზადება. ჩვენ თანამშრომლები პრაქტიკულად ყოველდღე ჩვენს ლაბორატორიაზე თუ ვისაუბრებთ, ანუ არ არიან, ასე ვთქვათ, ახალი ამ სფეროში, სხვადასხვა კვლევით სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტების ყოფილი თანამშრომლები არიან, რომლებიც მოღვაწეობდნენ ამა თუ იმ უნივერსიტეტში ან სამეცნიერო-კვლევით დაწესებულებაში, შესაბამისად მათ ჰქონდათ საკმაოდ კარგი გამოცდილება. თუმცა ახალ ტექნოლოგიებთან მიმართებაში მაინც საჭირო იქნებოდა ალბათ. თითოეული ახალი ხელსაწყო, ახალი მეთოდი საჭიროებს გარკვეულ გადამზადებას თითოეული პერსონალისთვის და ისინი სრულად მზად იყვნენ ამისათვის. თავისთავად ის პერიოდი, რაც დაჭირდა ლაბორატორიის აწყობას, სრულად გამართვას, თავისთავად მოიაზრებდა იმ გადამზადებასაც კონკრეტულ ლაბორატორიულ ხელსაწყოსთან, იმ კომპანიის სერვის ინჟინერების მიერ, რომლებისგანაც ჩვენ შევიძინეთ აღნიშნული აპარატურა. ჩვენ მოვისმინეთ სიუჟეტში, რომ თქვათ ერთ კონკრეტულ კაბინეტში ხდებოდა მოლეკულური შესწავლა ნიადაგის. კიდევ რა, ასე ვთქვათ, ელემენტებით შეიძლება რომ შევისწავლოთ ნიადაგი, უფრო გავშალოთ თემა და ვისაუბროთ კონკრეტულად რა საკეთებს თქვენ და რა საქმიანობას ეწევით. ანუ როგორც აღვნიშნე, ჩვენ შევისწავლეთ როგორც ფიზიკურ თვისებებს, ისე ქიმიურ თვისებებს, ანუ ფიზიკური პარამეტრები, ისე როგორც ქიმიური პარამეტრები უამრავია, თუმცა არის ასე ვთქვათ ძირითადი პარამეტრები, რომლითაც განისაზღვრება ჩვეულებრივი ნიადაგის ნაყოფიერება, რაც უფრო ფართო მასებისთვის, მათ შორის ფერმერებისთვისაც საჭიროც არის და ცნობილიც არის მათთვის, როგორიცაა გრანულომეტრული შედგენილობა, ანუ ფიზიკური თვისებები და რამდენია თიხის შემცველობა, ის უფრო ცნობილია ფერმერების, უფრო მარტივ ენაზე რო ვთქვათ. რამდენად ძიმია ნიადაგი, ესე ვეძახით, ანუ სუბუქი, თუ ნაკლებია თიხის შემცველობა. შემდეგ ძირითადად საკვები ელემენტების შემცველობა, როგორც აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, მცენარისათვის ხელმისაწვდომი რა რაოდენობით არის ამა თუ იმ კულტურისთვის, ასევე ორგანული ნივთიერებების შემცველობა,
მჟავიტუტიანობის ბალანსი, რომელიც განსაზღვრავს ფაქტიურად ამა თუ იმ ელემენტის ხელმისაწვდომობას მცენარისთვის კონკრეტულ ნიადაგურ პირობებში. და სხვა უამრავი პარამეტრი, რომელიც უკვე იმის დამიხედვით რა საჭიროება და რა კონკრეტული დიაგნოსტიკური მაჩვენებლები გვაქვს ჩვენ წინასწარ შეიძლება საჭირო იყოს ამა თუ მიკროელემენტის შესწავლა, რომ ჩვენ გავსაზღვროთ პირობითად, მაგალითად ხომ არ არის თუთიის დეფიციტი, რკინის დეფიციტი ნიადაგში, ან მცენარისთვის ხომ არ არის შეზღუდული მისი შეთვისება იმის გამო, რომ თქვათ ნიადაგში გარკვეული პირობებია შექმნილი უკვე ამისათვის. ანუ თქვენ საველე სამუშაოებისას უკვე იცით რაზე ატარებთ ცდას, რაზე უნდა ჩაატაროთ, ასე ვთქვათ, დაკვირვება. დიახ, რა თქმა უნდა, პირველადი შეფასება ველზე აუცილებლად ხდება, როგორც ნიადაგის ნიმუშის აღებისას, როცა კეთება ნიადაგის ჭრილი, ასევე თუ უკვე მცენარეული საფარი გვაქვს ან კონკრეტული კულტურაზე უკვე აისახება, თქვათ, ესა თუ ის სიმპტომი ამა თუ ელემენტის ნაკლებობის, ეს უკვე სპეციალისტების მიერ, ასე ვთქვათ, პირველადი შეფასება ველზე უკვე ხდება, რომ ჩვენ გარკვეული, ასე ვთქვათ, ეჭვი გვაქვს, რა შეიძლება იყოს ამ პირობებში ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, პრობლემის გამოწვევა. და შემდგომ, რა თქმა უნდა, კვლევა პირველ რიგში აქცენტი კეთდება სწორედ ამ მახასიათებლებზე, რომ ნამდვილად დავადგინოთ, ეს შეიძლება იყოს თუ არა ამის მიზეზი. კარგი, ცნობილია, რომ ახლად გახსნილ ლაბორატორიაში შეიძლება სტაჟირება გაიარონ, ასევე პრაქტიკულ სამუშაოებში ჩაერთონ სტუდენტები. როგორ მოხდებიან ისინი თქვენთან, მათ გამოაგზავნის თქვენთან უნივერსიტეტი, ინსტიტუტი, ნებისმიერი სასწავლებელი თუ მათ თავადაც ინდივიდუალურად შეეძლებათ რომ ჩაერთონ აი ამ საქმიანობაში? ჩვენ გვაქვს აქტიური თანამშრომლობა უმაღლეს სასწავლებლებთან, გვაქვს თანამშრომლობის მემორანდუმები გაფორმებული რამდენიმე უნივერსიტეტთან, რომ არ გამოუჩეს უბრალოდ არ ჩამოვთითო საკმაოდ ბევრთან გვაქვს თანამშრომლობა ძირითადად ასე ვთქვათ უნივერსიტეტთან, როგორც საქართველოს აგრარული უნივერსიტეტი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, აღმოსავლეთ ევროპის სასწავლებელი უნივერსიტეტი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი და სხვა კიდე შეიძლება სხვა თელავის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. შესაბამისად ამ უნივერსიტეტებთან ჩვენ მუდმივად გვაქვს კავშირი, მათ სტუდენტებს აქვთ საშუალება რომ გაიარონ ჩვენს სამეცნიერო-კვლევით ბაზებზე სწავლება. რაც შეეხება კონკრეტულად ასევე გვაქვს მომართვები ცალკეული კურსდამთავრებულებისგან, მაგალითად ჩვენს ლაბორატორიაში სტაჟირებასთან დაკავშირებით და მათ შეუძლიათ გაიარონ მაგალითად სამთვიანი სტაჟირება, მომართონ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევით ცენტრს. ეს უფასოა? დიახ, სტაჟირება უფასოა. და ჩვენ სიამოვნებით მომსახურებით და გაუზიარებთ ჩვენს გამოცდილებას ჩვენს ახალგაზრდა კოლეგებს. დაინტერესება რამდენად არის ახალგაზრდების მხრიდან? ანუ ამ მიმართულებით რამდენად არიან ჩართულები ახალგაზრდები, იმიტომ რომ ხშირად საუბრობენ ხოლმე რომ ახალგაზრდა მეცნიერები თითქმის აყარ ყავს. მართალია გარკვეული დეფიციტი გვაქვს ამ თვალსაზრისით, მაგრამ აქაც მინდა ვთქვა რომ გამოსწორებისგან არის მიმართული საქმე და დღეს მაგალითად ამ წუთისთვის ორი სტაჟიორი გადის ჩვენთან სტაჟირებას და თავისთავად ეს მისასალმებელი, იმიტომ რომ თუ ავიღეთ ერთ ლაბორატორიას, ანალოგიურად სხვა ლაბორატორიები ჩვენი სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის და სამსახურებიც ანალოგიურად არის დატვირთული სტაჟიორებით. თქვენი ლაბორატორია ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორც არის FAO, NASA და ასე შემდეგ, რომ გითხრათ, რისთვის რას მოიტანს ეს თანამშრომლობა საომავლოდ? იმედია ყველაფერს გარს ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი კვლევითი ცენტრისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი შესაძლებლობა, რომ გავიზიაროთ მათი გამოცდილება. და ამასთან როგორც ტექნიკური ისე სხვა სახის დახმარებაც მივიღოთ. კონკრეტულად FAO-სთან დაკავშირებით, როგორც ისეთ ჩვენი ორგანიზაცია და კონკრეტულად ნიადაგის ნაყოფიერების კვლევის სამსახური თავის ლაბორატორიასთან ერთად წარმოადგენს ნიადაგის ინფორმაციაზე პასუხისმგებელი ორგანიზაციას FAO-ში, ანუ საქართველოს მხრიდან ოფიციალურად. შესაბამისად, ჩვენი ლაბორატორია უკვე არის გაწევრიანებული FAO-ში არსებულ სოფლიო ნიადაგის კვლევის ლაბორატორიათა ქსელში, რომელიც წელს ჩამოყალიბდა და ჩვენ შევუერთდით ამ ქსელს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ იქნება შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი თანამშრომლების, ისე სხვა ქვეყნის წარმომადგენლების, რომ ჩვენთან გაიარონ სტაჟირება ასეთი საჭიროების შემთხვევაში, ასევე ანუ გაცვლითი პროგრამა შეიძლება იქნება გაცვლა ნიმუშების, კვლევითი ნიმუშების, რაც აამაღლებს ლაბორატორიის, ასე ვთქვათ,
მუშაობის ხარისხს ცალკეული ახალი მეთოდების დანერგვასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება იყოს ISO სტანდარტი, ან შეიძლება არ იყოს ISO სტანდარტი, მაგრამ რეგიონისთვის იყოს მნიშვნელოვანი ამა თუ იმ მეთოდის გამოცდა სხვა პირობებში, რაც კიდევ უფრო ამაღლებს ჩვენ სამეცნიერო პოტენციალს და უფრო ვთქვათ მისაღებს გახდის იმ შედეგებს, რომელსაც ჩვენ მივიღებთ ჩვენი კვლევის პერიოდში. რაც შეეხება NASA-სთან თანამშრომლობას? რაც შეეხება NASA-სთან ჩვენ უკვე პრაქტიკულად 2 წელი არის თანამშრომლობთ. ეს ძირითადად შემოიფარგლებოდა დღემდე სხვა სამეცნიერო კონფერენციებზე მონაწილეობით და მათთან ასე ვთქვათ გამოცდილების გაზიარებით. წელს ჩვენ უმასპინძლეთ სოფლიო სამიტს NASA-ს Gold პროგრამის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს მიწის დაფარულობის და კვლევას და ასე ვთქვათ დინამიურ ცვლილებათა დროის პერიოდში. სექტემბერში უმასპინძლეთ ამ ღონისძიებას და ასევე დავაარსეთ კავკასიური ქსელი ამ პროგრამის ფარგლებში და მაქვს პატივი იყო ამ ქსელის კოორდინატორი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პრაქტიკულად საქართველოს და კავკასიის რეგიონს გაეხსნა გზა, რომ ამ პროგრამის ფარგლებში ყველა ის სიკეთე, რაც იქნება როგორც სტაჟირებასთან დაკავშირებით, ისე გაცვლით პროგრამებში, საგრანტო პროგრამებში, ჩვენ შეგვეძლება აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, ღირსეული პარტნიორები ვიყოთ, თქვათ, როგორც ამერიკელ, ისე ევროპელ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. და ამის მაგალითი არის ის, რომ სწორედ 2 თვის უკან ასე ვთქვათ, გამოვლინდით ასე ვთქვათ, გამარჯვებულად ჩვენი მონაწილეობით 2 პროექტი იყო წარდგენილი NASA-ს საგრანტო პროგრამაში და ერთ-ერთმა პროექტმა მიიღო უმაღლესი შეფასება და შესაბამისად 2018 წლიდან ჩვენ ვისკონსინის უნივერსიტეტთან ერთად განვახორციელებთ 3-წლიან პროექტს, რომელიც შეეხება მიწის დეგრადაციის კვლევას კავკასიის რეგიონში. აკვლავს სხვა პარტნიორებიც, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისეთ როგორც კალიფორნიის უნივერსიტეტი, ასევე გერმანიიდან, როგორც არის ჰუმბოლდტის უნივერსიტეტი, კავკასიელი პარტნიორებიც და ჩვენც როგორც ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორი შევისწავლეთ დეგრადაციას ნიადაგების მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა კავკასიის რეგიონში, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ტერიტორია და ჩვენი ძირითადი მოვალეობა იქნება იმ დისტანციური ზონდირების მეთოდების გამოყენებით მიღებული შედეგების ვალიდაცია რეალურ, ასე ვთქვათ, ტერიტორიებზე. და ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ის ყველაფერი, რაც დღემდე გაკეთდა და რაც გააკეთა სამეცნიერო-კვლევითი ცენტრმა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ამ ლაბორატორიის შექმნით, არის მნიშვნელოვანი საფუძველი და დასაყრდენი ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, რომლებიც უკვე ჩვენ აღვიქვამთ ღირსეულ პარტნიორად და სანდო პარტნიორად, რომელსაც შეუძლია მსგავსი მაღალი დონის სამეცნიერო საგრანტო პროექტში მონაწილეობა. ეს ძალიან კარგია და მინდა გკითხოთ ასევე ჩვენ რეგიონზე, ჩვენ ახლა ქვემო ქართლის ფერმერები გვიყურებენ, რით შეგიძლიათ დაიმედოთ ისინი, ანუ თუ ჩატარდა ჩვენთან, ჩვენს რეგიონში კვლევა, აი ამ კვლევის ფარგლებში, რომელსაც თქვენ ახორციელებთ ქვეყნის მასშტაბით და როგორი დინამიკა შეიმჩნევა, თქვათ, ჩვენი ქვემო ქართლის ნიადაგში, ანუ როგორია, თქვათ, მისი შემადგენლობა, მჟავიანობა როგორია, ასე შემდეგ. არის თუ არა ტუტე ნიადაგები და რა ჩარევა შეიძლება მოხდეს როგორც ორგანული სასუქებით, ასევე არაორგანული სასუქებით, ესე ზოგადად რომ ვთქვათ. ქვემო ქართლის რეგიონს საკმაოდ კარგად ვიცნობთ, თუმცა იმ პროექტების ფარგლებში, რომელიც მასშტაბური პროექტები ქონდა, თქვათ, ბოლო პერიოდში უშუალოდ ქვემო ქართლი ესე აქტიურად შეიძლება არ იყო ჩართული, თუმცა ჩვენ გვაქვს სასადემონსტრაციო ნაკვეთები ქვემო ქართლის რეგიონში. შესაბამისად იქ აქტიურად ვართ ჩართული და თავისთავად ვფლობთ ზოგად მდგომარეობას თითოეულ მუნიციპალიტეტში. ძნელია იმის თქვა, რომ ზოგადი რეკომენდაცია მივცეთ, ვინაიდან საკმაოდ დიდი სიჭრელეა ქვემო ქართლის რეგიონში ნიადაგური საფარის თვალსაზრისით. თავისთავად დაბლობ ვთქვათ რეგიონებში, როგორც არ ვთქვათ, გარდაბანი, მარნეული, განსხვავებული მდგომარეობა, სხვა აბსოლუტურად სხვა სურათი გვაქვს, ვთქვათ, შედარებით ზემო ზონის, ვთქვათ, ზღვის დონიდან უფრო მაღალ ტერიტორიებზე, ვთქვათ, თეთრი წყაროს და ასე შემდეგ რაიონებში. პირველი რაც არის და აუცილებელი ეს არის, რომ ფერმერებმა აუცილებლად უნდა შეისწავლონ საკუთარი ნიადაგი და არ დაგეგმონ რაიმე ახალი კულტურის მოყვანა, თუ არ იქნებათ სრულფასოვანი გამოკვლევა ჩატარებული
ეს ერთის მხრივ დაიცავთ მათ ასე როგორც დაზღვევა იმუშავებს ამ ფორმით, რომ არ მოხდეს რაიმე ისეთი გადაცდომა, რაც თქვა ზარალის მომტანი იქნება მათთვის და ასევე მნიშვნელოვან დანაზოგს გააკეთებენ იმ სასუქებზე, რომელსაც როგორც წესი გაუაზრებლად ხმარობს ძალიან ბევრი ფერმერი და შეიძლება სულაც არ იყოს ესათვის ფორმის სასუქი საჭირო. და ნიადაგის ნაყოფიერება იმ მომენტისათვის იძლეოდეს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თუნდაც რამოდენიმე წელი მოვიყვანოთ საკმაოდ კარგი მოსავალი ამა თუ იმ ელემენტის შემცველი სასუქის გამოყენების გარეშე. შესაბამისად ეს არის პირველი, რაც აუცილებლად უნდა გააკეთონ და ეს არ არის ერთჯერადი ქმედება 4 წელიწადში ერთხელ, სასურველია 3 წელიწადში ერთხელ, მაგრამ ესმის რომ ეს ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული. გაიმეორონ ეს კვლევები და შესაბამისად ასახონ უკვე მათ ნიადაგის განუყიერების სისტემაში იცვლებები უკვე სპეციალისტების რეკომენდაციის შესაბამისად. კარგი.